ბრუნდით უფასოდ, ალე მაყურებლობა გრძელდება. ჩემი და თქვენი ურთიერთობა, როგორც აღნიშნეს სტუმრებთან ერთად, შემოგიერთდებით. ხო, თემას გავაანონსე. მოკლედ, მინდოდა მეთქვა, რომ საფეხბურთო კლუბი ტორპედო, რომელიც ძალიან უყვარს ქუთაისს და არ მხოლოდ ქუთაისს, მისი გულშემატკივრებიც არაერთხელ ყოფილან ჩვენთან და მოკლედ უკეთესი მოლოდინები ჰქონდა ქალაქს და არწმუნებული და გულშემატკივრებს ხომ ორმაგად დაათმაგათ ალბათ, ხო, არ იქნება გულწრფელობა თუ ვიტყვი, რომ პირადად თქვენერად განვიცდიდი, ხო, რაღაცას გულშემატკივარს ყოველთვის უფრო მეტად სტივა, უფრო მეტი მოლოდინი აქვს და ის გულშემატკივრები, რომლებიც არასოდეს არ ტოვებდით ტორპედოს არც ერთ გასაჭერში, ხო? ზოგადად სტუმრები მოგესალმებით, ქეთა ჯალაღანია ჯოფასო სტუმრები, წარმოყრებული გადაცემის სტუმარი და მათ შორის ლევან ფიდიპაშვილი. მიხარია, რომ ხართ ჩვენთან ერთად, ქეთა თქვენ პირველად არ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში და ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ უფრო კარგ ამბებზე გვესაუბრე. მაგრამ ამის ფონზე როგორი განწყობა გაქვს პირველ რიგში განწყობის დავიწყო? განწყობა ეხა იმის ფონზე, რომ რთული მდგომარეობა ჯერ კიდევ, ან ჩვენ კი გვაქვს მოლოდინები დამკვირაში უკვე სასიკეთოდ უნდა გადაწყდეს წესი ყველაფერი ტორპედოსთვის. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რაც გავიარეთ მაისიდან მოყოლებული, ისეთ სიტუაცია იყო ჯერ, ოფიციალურად რომ ვნახავთ უკვე გაფორმებულ სამ იტალიელ სპონსორთან, აი რო დავიდახავთ, მაგ დროს ალბათ ამოვისუნთქებ მანამდე ვერა. ამის ფონზე განწყობა, ახალი წელი გვიახლოვდება. ანუ ახალი წლის განწყობა საერთოდ არ მაქვს ახალ სიმართლეს. ტორპედოს ეგავლენა თუ ყველაფერი ერთად? ანუ ტორპედოს ეგავლენა, უფრო სხვა პრობლემა არ მაქვს. ვერც წალობით. ლევან, მოგესალმები პირველად ხართ გადაცემაში, ძალიან მიხარია. მოდი თქვენი განწყობა მითხარით და 2019 წლის ზოგადად ჩავაჯამოთ, ხო, საქართველოში. Ну, торпедос ირგული ვისაუბრებ ახლა თემასთან დაკავშირებით. ხმო ეს 7 თვეზე მეტი გრძელდებოდა ეს პრობლემა, რაც გულს გააჩნდა. ყოველდღე იცვლებოდა რა სიტუაცია, დილით შეიძლება კარგი სიტუაცია ყოფილიყო, შუადღეს სხვანაირს, ну, შეიცვლებოდა საღამოს კიდევ სხვა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი პრობლემა შეექმნა, როგორც ფეხბურთელებს, ასევე მწვრთნელებს. ყველა დასაქმებულს, ვინც ტორპედოს ირგული იყო, წარმოვიდგინე თქვენ 9 თვის განმავლობაში ერთხელ მოუწია გულს ხელფასის აღება, ხო? კარგი, გასაგებია, რომ ფეხბურთი მათი საქმე არის, მაგრამ გარდა ამისა მათ უკან ოჯახები დგას და ძალიან ცუდ ეკონომიკურ მდგომარეობაშიც განიცდიდნენ ყველანი, ვინც ტორპედოს ირგული საქმეობდა და მის მიუხედავად რჩებოდნენ, ხო? კი ბატონო, ეს რა თქმა უნდა, ეს არის დამსახურება, ამ წრთელიდან დაწყებული თითოეული ფეხბურთელის დამსახურება არის, რომ ერთად მაინც მიიყვანეს საქმე ბოლომდე. უნდა მიყვანეს იმას გულისხმობ, რომ გუნდის მიზანი თავიდან რა თქმა უნდა ჩემპიონობა იყო, მაგრამ შემდეგ ისე წავიდა საქმე, ჩემპიონობა კი არა, გადარჩენისთვის ბრძოლა მოუწია და დარჩა უმაღლეს ლიგაში, პირველი ლიგაში რა თქმა უნდა. და ეს პრობლემა ამით მოგვარდა, რაც შეეხება გუნდის მონაწილეობას უმაღლეს ლიგაში. რაც იყო მაგაზე დამოკიდებული, შესრულდა უმაღლეს დონეზე. ანუ დავრჩით უმაღლეს ლიგაზე და დანარჩენი არის დამოკიდებული. ანუ ეხლა სიმართლე რომ გითხრათ, ველოდებით მერიას გოციშვილის შეკრება. არა, ისო. ანუ თუ გამოვა, იქნება მერიის დამსახურება და თუ არ გამოვა, ისე იქნება მერიის პრობლემა, ისე ვიტყვი. იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია უკვე იტალიელების თემაზე არის საუბარი, ამ სპონსორზე. მანამდე საუბრით გერმანელებზე. მანამდე გერმანელებზე და ჩინელებზე იყო საუბარი. ზუსტად მახსოვს, წინა ეთერში ჩინელ ინვესტორებზე იყო საუბარი და მოვითხოვდით, რომ ეკონომიკის სამინისტრომ დროულად დაადასტუროს ჩინელების მოსვლა თქო და როგორც კი გავედ ნეგატივის ეთერიდან, რამოდენიმე წუთში შევხვდით ეკონომიკის მინისტრს სრულად შემთხვევით. ანუ ჩვენ გავიგეთ, რომ აქ იყო და ან გაგიჩნდა ის ხალხი, რომ საერთოდ წარმოდგენა არ მოქვს, რაზე საუბრობთ. იმეც ვიტოვებ, რომ აქედან რო გავალთ, ანუ იტალიელებზეც იგივე შემთხვევა არ იქნება, იმიტომ რომ სურვებდი. მართლა ერთადერთი იმედი არის, ანუ როგორც გვეუბნებიან მერიაში უკვე ყველაფერი არის გამზადებული. ამათი მხრიდან, ანუ ყველაფერი მზად არის აბსოლუტურად. გუნდიც გადასულია უკვე მერიის ბალანსზე, გუშინ უკვე ოფიციალურად მერიის ბალანსზე გადავიდა და ხვალ წესით არის უკვე შეხვედრა საბოლოო შემაჯამებელი იტალიელებთან. მერიიდან გვეუბნებიან, რომ ჩვენგან ყველაფერი მზად არის და ველოდებით იტალიელების პასუხს. ანუ რაღაც მცირე ალბათობა იმის პროცენტულად შეიძლება არ დასრულოს. პროცენტულად არის იმის ალბათობა ძალიან მცირე, რომ იტალიელებმა განაცხადა ნუარი, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ანუ ამდენ რამოდენიმე თვე, აი ოქტომბრიდან იტალიელები ტორპედოს ელოდებიან, როდის განთავისუფლდებოდა. ანუ
ცირი არის შანსი, მაგრამ რაღაც პროცენტი მაინც არის შანსი ხო. ამიტომ ველოდებით ხვალინდელ დღეს მოკლედ ხვალ გადაწყვეტა ყველაფერი და იმეც ვიტოვებ რომ სასიკეთო თორემ ანუ ტორპედო ჩათვალეთ რომ ეს იტალიელები რო არ გამოვიდეს და ფული რომ არ მოიტანონ ტორპედო გადავარდება უმაღლეს ლიგაში ადგილს ვერ შევინარჩუნებთ ანუ გვექნება ლიცენზირებაზე პრობლემა და სადაც ამდენი მიბრძოლეთ ანუ ჩვენს უკან კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა და აღნიშნო და მადლობა გადაუხადო გულშემატკივრებს რომლებიც ცოტანი არ არიან ანუ ყველანი ვერ გამოდიოდნენ ხა მერიასთან და ყველა ვერ შედიოდა მერიასთან მე მახსოვს აქციები რომელსაც რომ მართავდი პერიოდულად ხო რა თქმა უნდა ჩვენ ერთად ვიყავით ისინი სტადიონზე აკეთებდნენ თავის საქმეს ზურგს გვიმაგრებდნენ ანუ ჩვენ საკმაოდ ბევრი ვართ და არავითარ შემთხვევაში არ დავუშვათ რომ ტორპედო ჩვენ მივატოთ ანუ რამოდენიმე დღის წინ ამბობდი რომ ტორპედო ჩემც არის სულიერი თქო რა ანუ მარტო სახელი და გუნდი ანუ ესე არ არის და სულიერი არის ადამიანი ვით არის ჩემთვის რომელსაც სჭირდება გვერდში დგომა და მე ვერ მივატოვებ და ჩემსავით კიდევ ძალიან ბევრი ადამიანია საბედნიერო და აი არავითარ შემთხვევაში არ დავუშვებ და მოკლედ ველოდებით ხვალინდელ დღეს არა ლევან თქვენ როგორი მოლოდინები გაგრძელებთ საუბრობთ უკვე მაისიდან სტრესული სიტუაციის პრობლემა როდის დაიწყო როგორ ფიქრობთ და რამ გამოიწვია ეს გამწვავება და ეს კულმინაცია ხო პრობლემების კი ბატონო გეტყვით რა თქმა უნდა მე პრობლემა დაიწყო იქიდან რომ გუნც უკვე სახსრები აღარ გააჩნდა ხელფასი რომ გადაეხადა ფეხბურთელებისთვის. აი აქედან დაიწყო ყველაფერი ეს პრობლემა. შემდეგ ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე იქნება და საბოლოო ჯამში მოდი მიზეზებზე ვისაუბროთ, რატომ აღმოჩნდა ფინანსური კრიზისის პორტფელი. რატომ გაჩნდა ეს პრობლემები? ნუ ახლა ჩვენ საბუთებდა შეხება გულშემატკივრებს არ აგვაქვს, მაგრამ აი რა ჭერის დონეზე ესეთი ინფორმაცია რომ აი გაბერელი თანხები ქონდა მაგალითად აი პრეზიდენტს რომელსაც ევალებოდა გუნდის შენახვა და სპონსორების გუნდში მოყოლა 54000 ლარი ხელფასი ყოველთვიურად აღმასრულებელ დირექტორს 18000 ლარი ხელფასი და წლის განმავლობაში ფაქტობრივად 800000 ლარზე მეტი ანუ გაფორმებული თვალით რო არ კალკულატ და 800000 ლარი რატო ამ ორ ადამიანზე გადიოდა ყოველწლიურად ხელფასის სახით და 800000 ლარი ცოტა თანხა არ არის ნამდვილად და აი ყველაფერი რაღაც გარემოებები იყო კიდევ იქ და ყველაფერი ერთად იჩინა თავი და მივიდა გუნდი აი ამ სიტუაციამდე. ხოლინდელ დროსთან დაკავშირებით თქვენი მოლოდინები როგორია? ძალიან კარგი მოლოდინი აქვს ასე რომ თქვა მე 1%-საც არ უშვებ იმას რომ მაგალითად რაიმე ცუდად წავა. ну დარწმუნებულია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ну ხვალინდელი დღე ასეთი არის, ან ყველაფერი ან არაფერი. ანუ ორი უკიდურესი არის. არაფერი ის შემთხვევაში თუ მაგალითად ღვთალოქმას და ცუდად წავიდა საქმეში, გულს მოუწევს მეოთხე ლიგიდან უკვე ასპარეზობის დაწყება. და რამდენი ეს ასე რომ მოხდეს. ველოდებით ხვალინდელი, მაგრამ ტორპედოს რეალობა მდგომარეობს იმში, რომ ძალიან კარგი ადამიანმა და ასევე ძალიან კარგი მწვრთნელმა, რომელიც მე ვიცი რომ ტორპედო იყავთ, ბატონი კახაჩხედიანმა მამ ტორპედომ დატოვა. მოდი შევაფასოთ ბატონი კახა 2016 წლიდან მოვიდა ფოტოში, როგორც ფლობ ინფორმაციას. რა ხდებოდა იმ 3 წლის განმავლობაში ტორპედოში? კარგი, მაშინ გეტყვით კიდევ. აი, როდესაც კახა ჩხეტიანი მოვიდა ტორპედოში, სატურნ მდგომარეობი ტორპედო იყო ძალიან ცუ დღეში. მისი მთავარი მიზანი და ამოცანა იყო გუნდის შეენარჩუნებული ადგილი ამ პირველ უმაღლეს ლიგაში, ასე რომ ვთქვათ რა. იმ წელს გუნდმა მოახერხა და გახდა საქართველოს თასის გამარჯვებული. თან განახლებული თასი, აი კობიაშვილი როდესაც მოვიდა ფედერაციის პრეზიდენტად, მოხდა თასების განახლება და მინდა წინასწარ გითხრათ, რომ ეს სამივე განახლებული თასი პირველად აღმართა ქუთაისის ტორპედომ. თასის გამარჯვების შემდეგ 4 ტიტული მოიპოვა კიდევ გუნდმა, ჩემპიონი გახდა 15-წლიანი პაუზის შემდეგ, ასევე კიდევ მოიგო თასი, ერთი გათამაშების თასი და ორჯერ სუპერთასი. ანუ 5 ტიტული მოიგო ამ 3 წლის განმავლობაში. კი. ასევე, როდესაც საუბრობთ კახაჩხეტიანის წარმატებაზე, არ უნდა დაგვაიწყდეს მისი სამწვრთნელო შტაბი, მიხეილ აშვეთია, ვასილი ნიგიაძე, შოთა ბაგრაშვილი, შალვა ღონღაძე, დავით მამარდაშვილი, თოკო შეპილაძე. აი ეს იყო ერთი მექანიზმი. მარტო კახაჩხეტიანი ვერ მიაღწევდა ამ შედეგს გამორიცხული იყო. ამიტომ მათ ანუ ერთიანობამ და პროფესიონალიზმმა მოიტანა სწორედ ეს შედეგი. ეს შედეგი. კი ბატონო. ქეთა თქვენ როგორ აფასებთ? აი ამ 3 წელიწადს და რამ როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდი დანაკლისი აღმოჩნდება ბატონი კახას არქიტექტორებისთვის? ჩემს ძალიან ძალიან
ძმია ეს თემაზე, ეს სამ წელი ყო, რა საოცრად პაპერის ისტორიაში ამ მე თვითონ რეალისტურ შემოქმედი ვარ და ეს ჩემპიონთა ლიგის თასები თან მიყოლებით, შეიძლება იყოს რაღაცა საოცარი ბედნიერება, მაგრამ მე ვიძახი რომ ვერ შემიცვლის, აი 10 ჩემპიონთა ლიგის თასს ვერ შემიცვლის ის ბედნიერება, რაც სამ წელიწადში განვიცადე. ძალიან რთული არის და ეხაც გვიჭირს გულშემატკივრებს, რომ ესეთ სიტუაციაში ვართ და ჯერ გუნდი ამდენჯერ დაგვეშალა, აგერ ჩხეტოც წავიდა, ნუ სხვა გზა არ ქონდა და უნდა გავუგოთ. მესმის ძალიან რთულია და დინამო ჩვენი მოსისხლენტერია, ესე თვლით ჩვენ გულშემატკივრები და ძალიან წყინს. მაგრამ რა ვიცი, ალბათ გალანძღვის უფლება არავის არ აქვს. მაშინ როცა ბატონი კახმადლობა უნდა გადავხადოთ, მაგრამ ძალიან საწყენია, რომ ეს დინამოში, ანუ დინამოში წავიდა ჩვენთვის. სწორედ ეგ მინდოდა მე თქვა, რომ ეს კომენტარები, რომელსაც გულშემატკივრები ათავსებენ სოციალურ ქსელში, ასე სხვადასხვაგან იყოფა. რა თქმა უნდა, მადლობას უხდიან, მაგრამ ოღონდ არ ყოფილიყო ეს დინამო. ბატონო ლევანი, აპატიებთ ბატონ კახაძეს, რომ დინამოს მწვრთნელად მოგვევინა. საპატიოა, ქონდა რაფერეს ადამიანის. კი, რა თქმა უნდა, ეს თავისი გადაწყვეტილება იყო, თავისი გადაწყვეტილება იყო და ჩათვალა იმ დროს ეს გადაწყვეტილება მართლმულად და რა ვიცი. ანუ მოედანზე ვართ მწრები. ეს არა. ფეხბურთი ასე არის, ძალიან ახლა საქართველოს ძალიან პატარაა და შეიძლება დღეს ერთ გუნდში თამაშობდე, შემდეგ სეზონში მეორე გუნდში, მაგრამ მოედანზე ყველა ფეხბურთელია წვრთნელი ერთმანეთის მტრები, ასე რომ თქვა და მოედნის შემდეგ მეგობრებ. ნუ ეს არის რა ფეხბურთი და სიაცხოვრე. დინამო არენა. რა თქმა უნდა. ესა თქვენი ამჯერად მიზანი ხო, რომელიც 2020 წელს. არა, დინამო. არა, მარტო ეგ არა. არა, ეს ხალიზნები თავარი არის, ახლა როგორი გუნდი შეიძლება და მიმართება შესაძლოა. ყველაფერი არის დამოკიდებული აი სპონსორთან, რა ბიუჯეტი ექნება და როგორი დონის გუნდი შექმნა ენდობა. ჩვენ როგორც დაბჭოლის დონეზე ვიცით, რომ უნდა ძალიან მაღალი მიზნებისთვის მოძველი გუნდი, რომელიც მოხდება აი ევროპის ჯგუფურ ეტაპზე, ეს ჩემპიონთა ლიგა იქნება თუ ევროპის ლიგა გააჩნია რა ადგილზე გავაკეთ და რომელი თასის საძვრის მოიპოვოს გუნდი აი ეს მიხედვით. აი ნახოთ ყველაფერს მიჩვენოს მომავალი. ხო, ანუ გუნდში რჩებათ მიხეილ აშვეთია. მწვრთნელთა შტაბი იგივე, ხოლო და ჩხეტო წავიდა და და შალაღოღა, არა, შალაღოღაც. ფიზმოზადეს. მწვრთნელი. მეტია მოდეშილსაც. ესე იგი, ძალიან დიდი იმედები გვაქვს უბრალოდ ეგარი, რომ ანუ მაინც გვაქვს იმედი, რა ერთადერთი იმედი ერთ ხალხი დაგვრჩა ახლა და ბრძოლის ამბიციები გვაქვს რა. მთავარია მოვიდნენ ესენი 4 შაბათს, 5 შაბათს ალბათ პროექტებზეები და ყველა. ქეთა, მაშინ როცა ბატონი კახა ამ გადაცემის სტუმარი გახდათ, მან ბრძანა, რომ ის ერთადერთი სურვილი და მიზანი იყო ტორპედოს გადარჩენა. როგორ ფიქრობთ, რა კუთხით გადაარჩინა, გადარჩა თუ არა? ხო, ტორპედო იმ კუთხით გადარჩა, რომ უმაღლეს ლიგაში ადგილი შეინარჩუნა. ეს მაგა გადარჩენა იყო. შეინარჩუნა ანუ ფეხბურთელების და მწვრთნელების ძალისხმევით. დანარჩენი როგორც ვიძახი არის ამაზე დამოკიდებული და იტალიელებზე და მერიაზე, ანუ როგორც შეთანხმდებიან. ფეხბურთელება და წინა შტაბმა გააკეთა თავისი მაქსიმალური გუნდი დატოვეს, ანუ თავისი ფულებით, სატურნირო მდგომარეობით შეინარჩუნეთ ადგილი. ეს ყო გადარჩენა. ანუ არ მიგვატოვეს შუა სეზონში. გულშემატკივრებს და ქალაქი ძალიან მწრთნელებს, იმიტომ მეორე წრეში ასე რომ ვთქვათ, გუნდი 18 მატჩი გამართა და 18 მატჩიდან მოიგო მხოლოდ ორი თამაში, ხო? ორივე ვიჯორჯიასთან, ანუ გავარდნენ გუნდთან. მაგრამ იმდენი ნდობა და იმდენი სიყვარული ჰქონდა გულშემატკივრებს წრნელების მიმართ, ხო, არასდროს არავის არ უთქვამს საყვედური წრნელების შესამართით, რომ 18 თამაშიდან მარტო ორი მოგება. ну ასეთი რაღაც ალგონია საბრალო როხთობის რომელიმე ქალაქში და ქვეყანაში გამორიცხულია. ხო, კიდე უნდა ვთქვა რა, დამავალს ესე იგი ას რამდენი ზუსტად არის ას რაღაც ან თანამშრომელია თავის ფეხბურთელებიან შტაბიან ყველა ფრთა გაფორმებული ტორპედოში და ანუ არ ვიცი გაქვს თუ არა ინფორმაცია, ყველამ დაიკლო ხელფასი რაღაც ნაწილი, ზოგმა ბევრი, ზოგმა ცოტა ნაკლები, მაგრამ ანუ გონია რომ ეს ხოლოდ ქუთაისში მოხდა, მთელ სოფლიაში, ანუ ესე მგონია. საკმაოდ დიდ ხანზე არის საერთო ჯამში საუბარი.
დაიკლეს იმიტომ რომ ტორპედო გადაეჩინათ, ანუ იტალიელებს მოქონდათ რაღაც თანხა და ანუ ბეჯდებოდა ეს ხელფასები და ყველა დავალიანება ამ თანხაში რა და იმართლაც სასწაული გააკეთეს, აი ყველა მყო დაიკლო, ზოგი იმასაც ამბობდა რომ საერთოდ არ მინდა და არ ავიღებ, ამდენი თვე რო ელოდებიან და მართლა დასაფასებელია და ყველას უგრმესი მადლობა მინდა გადაუხადო კიდევ ერთხელ აქედანაც. ლევან, არის საუბრები რომ რო იყოს შესაძლოა დატოვოს ტორპედო. შესაძლოა დატოვოს, იმიტომ ახლა ჩხეტიანის ინტერვიუ ნახეთ, რომ ესე იგი კვასხვაძე სამს გადაწყვეტილი გუნდიდან წასვლა და თუ აპირებს გუნდიდან წასვლას, მაშინ მისთვის დინამოს კარი ხო რა ეს მათი გადასაწყვეტია და არა დამოკიდებულება როგორია თუ კი კვასხვაძე დატოვებს ტორპედოს. აი ბულშემატკივლისთვის არის ძალიან ცუდი წარმოსადგენი ტორპედოს მაისურის შემდეგ ფეხბურთელი რომ დინამოს მაისურს მოურგეს. მე ცოტა რთული გასაგებია ბულშემატკივლისთვის. მაგრამ ფიქრობ, რომ აუცილებლად დატოვებს თუ არ შეიძლება. არ იცით, გადაწყვეტილი ჯერ არაფერი არ არის და რა ვნახოთ რა იქნება. ჰეთა, დატოვებს როგორ ფიქრობ? არ ვიცი. მე რომ ის ადგილზე ვიყო, არ ვიცი როგორ მოიქცეოდი. Ну, კაპიტანია და ბოლომდე იცდის ჩემი აზრით და ხეთ ბოლო კაპიტანი უნდა ჩაყვეს, ანუ ეს წესია და ალბათ ისე იქცევა თვითონაც, მაგრამ ჯერჯერობით ანუ პასუხი თვითონაც არ აქვს გუნდიდანაც, რომ აი ყველაფერი კარგად არის და ჭირდები ყვასხა და ანუ ესეთი რაღაცა ვერ ეტყვის ვერავინ, იმიტომ რომ ოფიციალურად არ ვიცი. ხვალ რო გავიგებ პასუხს, მე ალბათ კვასხვაც იტყვის, რჩება თუ მიდი. წარმოდგენა არ მაქვს მე სამი ჭორის დონეზე ვიცი, რომ წასვლას აპირებს, მაგრამ რეალურად რა ხდება, არ ვიცი. იმედია შევინარჩუნებ ვინც ვყავს, ანუ იმ ბირთვს რა და კვასხვაც ხარ ჩვენთვის ძალიან ძლიერი ფიგურა არის და იმედია არ წავათან დინამოში. ლევან, როცა საუბრობ დინამოზე და ქეთა აღნიშნა რომ მოედანზე ეს დაპირისპირებული მხარე ხო ორი უკიდურესი დინამო ტორპედო. ალბათ ხართ საქმის კურსში რომ დინამოსაც რაღაც ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულება აქვს ამსრულებებისადმი და ჩის კოსმოსტერია ხო? და მათაც არ ახარებთ რაღაც ეს გადასვლა გადმოსვლები. ანუ როგორ ჩვენ გავიგეთ ჩისკოს წასვლის მიზეზი იყო ის გარემოება რომ არ ქონდა ლიცენზირება, სამწვნელი ლიცენზირება და არა ის რომ მაგალითად რაიმე დაუწუნეს. ნუ გულშემატკივრებამდე ყველაფერი ინფორმაცია არ მიდის და ზოგი ვერ ფლობს რეალურ სიტუაციას რა იყო. აი მაგალითად სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი აუგათ მოიხსენიებს ფეხბურთის ფედერაციას ტორპედოსთან მიმართებაში. მაგრამ სიტუაცია ჩვენც ნუ ლანძღავდით და რაღაც საყოველდღიოს ამბობდით, მაგრამ კორიაშვილი იყო ჩამოსული რამოდენიმე თვის წინ, შეხვდა ბაზაზე გულშემატკივრებს და გითხრა რეალური სურათი რაც იყო. აი ამის შემდეგ მე ბევრი შემოიხადა რომ არ ვიცოდი ასე იყო სიტუაცია და რა ხდებოდაო. აი რაც გუნდს გაუჭირდა გასვლით შეხვედრებზე, როდესაც მეემგზავრებოდა გუნდი, სასტუმრო იქნებოდა, აი მოწინააღმდეგეობა რა თქმა უნდა გუნდი სასტუმრო იქნებოდა, სავარჯიშო მოედანი იქნებოდა, ყველა იქნებოდა თუ რაც იქნებოდა, ყველა თამაშზე გასვლით შეხვედრაზე რადგანულობა იყო ფედერაციამ, რომელიც საერთოდ არ იყო რამდენიმე რომ ეს გაიკეთებია, იმიტომ გუნდს ყავდა ასე რომ ვთქვათ პატრონი და ის უნდა მიეხედა ამ საქმესთვის, თორემ ისე რამდენი გუნდი არის. მე არა ფორმალურად ასე იყო ხო, თორემ ასე ყველა გუნდი შეძლო მოეთხოვა ფედერაციისთვის რომ ჩვენ დაგეხმარეთ, ჩვენ დაგეხმარეთ, ამასე არ გამოვიდოდა არც ერთ ვარიანტში ეს სიტუაცია რა. მოკლედ, ქეთა, შევფასოთ დღევანდელი ეთერი. ყოველდღიური სირთულის მიუხედავად 2019 წელი ტორპედოსთვის როგორი გამოდგა? ზეგი უთხეთ მაგას. ზეგი. ზეგი არის 24 დეკემბერი. იმედი გვაქვს მომავლის. და ველოდებით კიდევ ერთხელ, ანუ ხუთ შაბათს მაქსიმუმ რა, რომ ჩვენ და სასიკეთოდ მაგაწყლეს ყველაფერი. იმედი მაქვს, რომ კარგად დამთავრდება და რაც იწვალა გუნდმა ამდენი თვის მანძილზე, ბოლოს და ბოლოს ამოისუნთქებს. და იმედია, ანუ ისეთ სიმაღლეზე ვიდგებით და გვექნება იმის ფული, პირობები, სტადიონი გვექნება, ბაზა გვექნება, ყველაფერი ისე, რომ აი დინამო ვეღარ მოგვტაცოს ვერავინ და ესე არ ვიყოთ რა, ანუ გავზრდით ფეხბურთელებს, ნიჭერი თაობა მოდის ქუთაისიდან, დასავლეთიდან და დინამო გაზრდის, აი ნახავს და უნდა წაიყვანოს რა, ანუ ესე აღარ უნდა იყოს და ჩვენ ჩვენ სიმაღლეზე უნდა ვიდგეთ, ანუ ფინანსური კუთხით, თორე ისე დინამოზე მაღლაც ვარ და ბევრი გუნდზე მაღლა. მაგრამ იყო ტერმინში ისეთი ფეხბურთელები, რომლებიც მაგალითად დინამოს მაისურის მორგებაზე უარი განაცხადეს,
ცხონებული ჯემალ ხერხაძე, შოთა უკროპირაშვილი, მალხაზ ასათიანი და ბევრი კიდევ სხვა არ მინდა ახლა კიდე ჩამოთვალო. ნუ ასეთებიც იყო ქუთაისის თორმეტე სისტემა. რა რისით გვაქვს ორწლება? ანუ შეეძლოთ მათაც ვინც. არა, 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 ტორბებსა დილავ არის სულ ჩასაფრებული, ასე რომ ვთქვათ, რომ თუნე ტორბებში გამოჩნდება წარმატებული ან ფეგურთელი ამცვლელი, წაიყოლოს მის ზღვაში და ის კი ასე იყოს სულ და ასე იყოს სულ და არის და რა ვიცი, მედია მოვას ქუთაშიც ისეთი სიტუაცია და ისეთი დრო ჩამოყალიბება, რომ ამ პრობლემის წინაშე აღარ დადგება ქალაქი და მეტი. ქუთაის არის ქუთაის სიმბოლო არის ქუტორპედო ერთ-ერთი და აუცილებლად უნდა მიხედონ რა ყველანაირად. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმის უფრო შემატკივრები, რომ ნახე კარგად იყოს რა ჩვენი საქმე. მოკლედ, ნამდვილად მისაბაძი ფულ შემატკივრები ბრძანდებით, ხო? ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ლევან, ახალ წელს რა გსურს? მოდი, ახალ წელს სურვილებს დაგიტოვე, ხო? როგორი ახალი წელი გსურს? რა გინდა შეიცვალოს 2020 წელს ჩვენს ბელგრულ ქვეყანაში? შიდობა. ხოლოდ შიდობა. კი ბატონო. ყველანაირი გაგებით. ყველანაირი, ემოციური. ყველანაირი გაგებით. სამსახურეობრივი. ას ფელბურთში ყველგან შიდობა, ხო? რა თქმა უნდა. ძალიან კარგი სურვილი. შიდობა და ერთიანობა თუ იქნება, იქ ყველაფერი დაკეთება და მოგვარდება. კეთა, როგორ დაბადების ხის, დაბადების ხის სურვილი მქონდა, ეს ხომღაც ჩავფიქრე, ტოპედო გადამირჩეს, ხო? და ეს მე მგონი ახლა უკვე გადაარჩა და ან ყველა მინდა რომ კარგად იყოს რა, აი ყველა კარგად უნდა იყოს აბსოლუტურად. ცუდი ადამიანი და კაი ადამიანი, ჯანმრთელობა, ბედნიერება და საუკეთესო ყველაფერი ა ყველაფერი. იმედია სანტა გვისმეს და შეგისრულებთ კარგ სურვილებს, ხო? და დავალოდოთ აი ამ ორ დღეს იმედია გადაწყდება. სწორედ ისე როგორი მოლოდინის თქვენს აქვს დასრულიათ ქუთაის და პერსონალურ კონკურენციას გავუწევთ არა მხოლოდ დინამოს, არამედ საერთაშორისო აშფარესებს გავალოთ და რაღაც იმედი. მამაღალ სიტყვასაც ვიტყვით. ძალიან აუცილებელი. თეორია ეს თემა მოგვარდეს. ყველაფერი კარგად იქნება აუცილებლად პირობას. ბედნიერ დღეს გისურვებთ, ამდენად შევდებით მიმდინარე წელს ერთმანეთს ეთერში, არ ვიცი, მაგრამ ყოველი შემთხვევაში საინტერესო იყო ხოლმე თქვენი სტუმრობა და იმედია მომავალში უკვე მოგვარებულ პრობლემებზე ვისაუბრებთ, დასახულ მიზნებზე და უფრო მეტ წარმატებებზე და პოზიტივზე, რისი დეფიციტი სამწუხაროდ 2019 წელს გვქონდა. ბედნიერ დღეს გისურვებთ და დროებით აგრძელებთ. მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ, ყოველთვის ინტერესებოდით ტორპედოს თემებით და ყოველთვის გვითმობდით ეთერს. უმეტესი მადლობა, ანუ ყოველთვისაც აგრძელებთ სამწუხაროდ. მუდამ თქვენ სამსახურში მიდა. გაიხარეთ. არა მხოლოდ დღეს, ხვალ მომავალშიც ასე იქნება. დაგემშვიდობებით დღეისათვის, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ვისურვებთ რომ ტორპედო გადარჩეს, იყოს წარმატებული, საინტერესო სახეებით და ეს ახალი კადრები ნამდვილად ვერ გაბედოს თბილისის დედაქალაქმა, იმის სპონსორო დედაქალაქია, მოგვწაცოს საინტერესო ადამიანები, ეს მხოლოდ ფეხბურთს არ მოიცავს, ქალაქს გქონდეს რესურსი, ნიჭიერი და კარგი სახეები შეინარჩუნოს. ეს მინდა, ეს არის ჩემი სურვილი ამ ეტაპზე, ხო, ყალიბის სურვილებს გეტყვით. ზოგადად ტელემაყურებლობა გადაცემის სტუმრები გახდნენ ქეთა ჯალაპანია და ლევან ფილიპაშვილი, რამოდენიმე წუთი ჩავისვენებთ და ძალიან კარგი პროექტის შესახებ უნდა გიამბოთ ყოველ სტუმრებთან ერთად, აუცილებლად უნდა გამოვიდოთ დროებით.